და რუსული კანონის მძიმე შედეგები უკვე სახეზეა. Რეპრესიული კანონის გამო ორგანიზაციები ერთმანეთის მიყოლებით წყვეტენ ფუნქციონირებას. Параллелურად ჩერდება უცხოეთიდან დაფინანსებული პროექტებიც. Დღეს ფონდმა სიკეთის რევოლუციამ და ორგანიზაციამ Animal Project-ი ფუნქციონირება შეწყვიტა, რადგან მათ მიერ გავრცელებული განცხადებები თირკვევა, რომ ორგანიზაციები ძირითადად შემოწირულობით, მათ შორის ევროპიდან ჩარიცხული თანხებით არსებობდა. ახლა კი ისინი იძულებული არიან, რომ საკუთარი საქმიანობა შეწყვიტონ. Ჩვენ ვაჩერებთ ფუნქციონირებას იმ ყველა პროექტის, რომელიც უკავშირდება თანხებს. რუსული კანონის ამოქმედების შემდეგ Animal Project-ი იძულებულია საქმიანობა შეწყვიტოს. ორგანიზაცია, რომელიც წლებია მიუსაფარ ცხოველებზე ზრუნავს და ამ მიმართულებით საზოგადოების ინფორმირებას ახდენს, გავლენიანი და დასავლური დონორებისგან ფინანსდება. ეგრეთ წოდებული აგენტების რეესტრში დარეგისტრირება მათთვის ღირსების შემლახველია. ამიტომ ორგანიზაცია იძულებულია ყველა პროექტი შეაჩეროს. რაც შესავსებია, უკვე შევსებული გვაქვს წლების განმავლობაში ყოველთვე დეკლარაციები იტვირთება შესაბამის საჯარო სტრუქტურის საიტზე, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დაათვალიეროს. პრობლემის აღმოსაფხვრელად ვიბრძვით, არც აგენტები ვართ, არც სხვა ქვეყნების გავლენები გვაინტერესებს და არაფერს არ ვატარებთ. ამ კანონმა უბრალოდ შეზღუდა ერთი ძალიან კარგი ორგანიზაციის მუშაობა და ძალიან ბევრი ადამიანის და ცხოველის დახმარება შეგვიზღუდა. რუსული კანონი დახმარების გარეშე შეტოვებს არაერთ სოციალურად დაუცველ მოქალაქეს. ფონდი სიკეთის რევოლუცია, რომელმაც 3 წლის განმავლობაში 400-მდე ოჯახს მატერიალური დახმარება გაუწია, ანგარიშებს აუქმებს. მიზეზი იდენტურია. შემოსავლის ძირითადი წყარო ემიგრაციიდან გადმორიცხული თანხაა. ამიტომ კანონმდებლობა ამ ორგანიზაციასაც უცხოური ძალის, გავლენის გამტარებლის სტატუსს მიანიჭებს. ფონდი ძირითადად ჩემი უახლოესი მეგობრების შემოწირულობით არსებობდა. ამათგან 3 მეგობარი ევროპიდან პერიოდულად მირიცხავდა თანხას ფონდის ანგარიშზე. ფონდის შემოსავალი ყოველთვიურად შეადგენდა 1200-2000 ლარს, რაც თვეში 3-დან 5 ოჯახამდე დაფინანსების საშუალებას იძლეოდა. აქვე დავამატებ იმასაც, რომ ფონდი 3 წლის განმავლობაში 400-მდე ოჯახს დაეხმარა. მთელი საქართველოს მასშტაბით, მხოლოდ ენთუზიაზმზე და არანაირი ფინანსური სარგებელი, გარდა შინაგანი დადებითი ემოციური განცდისა, არავის მიუღია. მოკლედ, ფონდი მთლიანად მოხალისეობაზე არსებობდა. ვინმემ არ მითხრას, რომ ამ კანონმა ფიზიკური პირები არ დააზარალა. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენთან გადმოვამის ამართებ ფონდის ყველა ბენეფიციარს და თქვენ დაეხმარეთ. უკვე ფონდის არც ერთი ანგარიში არ მუშაობს. რა ეფექტი აქვს რუსული კანონის რეპრესიულ მექანიზმებს? ამ თემაზე საკონსტიტუციო სასამართლოში ვრცლად ისაუბრა გიორგი დავითურმა. ინფორმაციის განვითარების თავისუფლების ინსტიტუტის ხელმძღვანელის ინფორმაციით, კანონის ამოქმედების შემდეგ შექმნილი რისკების გამო ორგანიზაცია 8 თანამშრომელმა დატოვა. მოგვიწია ამების დათხოვნა ბევრი მიზეზიდან გამომდინარე, რომ ზოგიერთ შემთხვევაში თანამშრომელს, როცა აუქსაიდ რისკები არ იყო, მისთვის ეს რისკი მისაღები რომ მას შეიძლება, კი მარტივად შეიძლება მივიდნენ და 5000 ლარიანი მოსთხოვნენ და თუნდაც გასცეს ესე დააჯარი 5000 ლარიანი დააჯარი. მათ შორის მოითხოვან მისგან როგორც თანამშრომლისგან ორგანიზაციაზე სპეციფიკური ინფორმაცია. მაგალითად იყო გარკვეული პროექტის კოორდინატორი, იყო ფინანსური მენეჯერი. რუსული კანონი უარყოფითად იმოქმედებს იმ ადამიანებზეც, ვისაც უფლებადამცველი ორგანიზაციები იურიდიულ სერვის ან სხვა ტიპის მხარდაჭერას თავაზობენ. სპეციალისტების განმარტებით, კანონის რეპრესიულობიდან გამომდინარე, შესაძლოა საჯარო გახდეს ამ ადამიანების პერსონალური ინფორმაცია, რომელსაც ეს თუ ის ორგანიზაცია მათივე დახმარების მიზნით ამუშავებს. ორგანიზაციებზე საუბრობ ძალიან სპეციფიკურ ორგანიზაციებს, რომელიც მუშაობენ ძალიან სპეციფიკურ საკითხებზე, არა პოლიტიკურად სენსიტიულზე, ან რაიმენაირად, არამედ სპეციფიკურ საზოგადოებრივ საკითხებზე. მაგალითად, ვახსენეთ ჟურნალისტური წყარო, ვახსენეთ სამართლებრივი დახმარების საკითხები. კი, ამ კანონში არსად არწერია ნამდვილად, რომ ადვოკატი კლიენტის საიდუმლოების მოთხოვნა ესე შეუძლია. მაგრამ იუსტიციის სამინისტროს ენიჭება აღმასრულებელ ხელისუფლებას, უკვე მოდი ძალიან გაპირონებულად რომ არ ჟღერდეს რაღაცა, აღმასრულებელ ხელისუფლებას ენიჭება უფლება მოითხოვოს ჩვენგან ნებისმიერი ინფორმაცია. დღეს ბოლო დღეა იმისთვის, რომ ორგანიზაციებმა ეგრეთ წოდებული აგენტების რეესტრში რეგისტრაციისთვის საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოს მიმართონ. ამ პროცედურის თავიდან არიდება ან საფინანსო დეკლარაციის წარუდგენლობა 25000 ლარით დაჯარიმებას გამოიწვევს. მოთხოვნების შეუსრულებლობისთვის კი კანონი დამატებით 10 და 20000 ლარით დაჯარიმებას ითვალისწინებს.